უბრალოდ გამ დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში ვაღიაროთ გამორჩეული სპეციალისტები, ნაკრების მთავარი მწვრთნელები. ხორვატები დარიო სტრნა 100 წინ გადადიან შეტევაზე ხორვატი ფეხბურთელები მარცხენა ფრთაზე. არგია სირაძე დაცვაში კარგად ეხმარება გუნდს, ვარდნაში მოახერხა განემუხტა სიტუაცია და აუტიდან თამაშს განაახლებენ. განაახლეს უკვე ხორვატმა ფეხბურთელებმა, განმეორებით ნახეთ ჩვენ ეს ეპიზოდი მთელი გუნდით. გადადის წინ ხორვატიის ნაკრები. კალინიჩი არ უნდა მოვატრიალოთ, არ შეიძლება მას მოტრიალების საშუალება მივცე. ძალიან კარგი კონჩეტევა შესაძლებელია კობიაშვილი. არაზუსტად ითამაშა კობიაშვილი, ფუსლით აკეთებდა პასრა და სახით მას გოგუა ედგა წინ და გაცილებით მარტივად შეიძლებოდა ალბათ გოგუას მისამართით აქ გადაცემის გაკეთება. სამაგ ბოლოს ისგა ქონდა დარჩენილი გოგუას, რომ თამაშის წესი დაერღვი ამ სიტუაციაში. მთელი გუნდით გადავიდა წინ ხორვატიის ნაკრები. ჯარი მარი 88 წუთია, შეიძლება ალბათ ჩაწოდება იქ დარიო სრნა. არ ვიცი რას ანიშნებს ფეხბურთელებს, გულ შემატკივრებს, გულის ათმელექს, საჯი მითითებებს აძლევს როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის ფეხბურთელებს. ყურადღება არის საჭირო, მაქსიმალური ყურადღება. იუან პერშიჩი ცისხლი მოძდის, უნებრივი არ შეიძლება ცისხლიანი მოედანზე ყოფნა. თავი გაუტყდა ალბათ ერთ-ერთი შეჯახების დროს ახალგაზრდა ხორვატ ფეხბურთელს, აღმოუჩენენ მას დახმარებას, ჩაწოდება და ბურთი ტოვებს მოვენის ფარგლებს. დარტყმა კარიდან ნუკრი რევიშვილი განაახლებს. 99 წუთია, ძნელი სათქმელი ხა, ძალიან ძნელია ესე თვითონ თამაშის მიმდინარეობისას იმ დასკვნის გაკეთება. ფრევისა ვის უფრო აწყობდა დღევანდელ შეხვედრაში საქართველოს თუ ხორვატიის ნაკრებს? ალბათ უკვე ორშაბათს გადაცემაში შვიდ გონებაზე ჩვენ მივიჟელებთ ამ შეხვედრის შესახებ, ვისაუბრებ და გავაკეთებთ იმ დასკვნებს სპეციალისტებთან ერთად, თუ რა იყო, რა მოხდა დღევანდელ შეხვედრაში. ჯერ ადრე ალბათ საბოლოო შედეგზე საუბარი, მაგრამ აი ეს გულშემატკივარი, ის ხალხი, რომელიც ხორვატიიდან ჩამოვიდა და განსაკუთრებით ფეხბურთელებიდან მწვრთნელები იოლ გამარჯვებასაც ელოდა ზოგიერთი მათგანი დღევანდელ შეხვედრაში, მაგრამ ქართველმა ფეხბურთელებმა ნამდვილად არ დაუდეს ტოლი არაფერში და თელ რიგ ეპიზოდებში გაცილებით კარგათაც გამოიყურებდნენ. პასი საჯარიმოს მისადგომებთან აქ ბოლომდე, დოლა არის საჭირო. გოგუა შეინარჩუნა ბურთი, შემდეგ კალაძე. ხიზანიშვილი დროზეა პასი საჭირო. მარჯვენა ფლანგზე შეიძლება აქედან ალბათ შეტევის არ მართვა, ჩატოდება საჯარიმო მოედანზე. კიდე უფრო უკან აკეთებს გადაცემას. სალუქვაძე არ გამოგვივიდა ეს შეტევა. ამისულაშვილი შეცდომის დაშვების დრო ნამდვილად არ არის, ზუსტი პასია საჭირო. კალაძე მარცხენა ფლანგზე, თვითონ დაიძრა კალაძე. კანკავა ჩატოდება საჯარიმოში, შეიძლება სიტუაციის გამწვავება საჯარიმოშია. მართალადე პასი უკან დახლა. გოლ! გოლ! საქართველოს ნაკრებმა გაიტანა 1-0 გოლ. ხორვატებს გაუტანეს ბოლო წუთზე 1-0. გოლ! 1-0 დღეს სასწაული ხდება. მოახერხა საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა გოლის გატანა დღევანდელ შეხვედრაში. განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი, მარცვალაძე ბრწყინვალე ვითამაშა პასი დარტყმა და კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი, ლევან კობიაშვილი. კიდევ ერთხელ ბევრჯერ ნახოთ ეს ეპიზოდი, ბევრჯერ ნახოთ. 3 წუთი დაამატა საჯმა და 3 წუთი რამენაერად უნდა გაუძლოს. 3 წუთი კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი, ბრწყინვალე შეტევა, ბოლომდე ითამაშეს ქართველმა ფეხბურთელებმა და მოახერხეს. აი ესეთი ბრძოლა საჭირო ყოველთვის და არ ვიცი სასწაული ხდება. 3 წუთი დარჩა შეხვედრის დასრულებამდე, 3 წუთი უნდა გაუძლოს საქართველოს ნაკრებმა და ისტორიული გამარჯვების მოწმენი გავხდებით. ხედ გესმით ალბათ რაც ხდება ტრიბუნებზე. ხორვატი ფეხბურთელები გადადიან შეტევაზე, ფრთხილად თამაშია, არ არის ჯარიმა. ბოლომდე თამაში ეხლა საჭირო, კიდევ უფრო ფრთხილად. ბოლომდე რაც შეიძლება ყველაფერი უნდა გააკეთონ ბიჭებმა, რომ ეს შედეგი შევინარჩუნოთ. გადავა ბურთი, რევიშვილი, დროის გაყვანა შეიძლება, ყველაფერი შეიძლება.